საქართველოს მთავარმა პროკურორმა დღეს ჟურნალისტებს ვლადიმერ ბედუკაძესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების დეტალები გააცნო. არჩეკულაშვილმა განმარტა, რომ სკანდალური ვიდეოკადრების გავრცელების შემდეგ ბედუკაძე პროკურატურასთან ითანამშრომლა, რის საფუძველზეც მთავარმა პროკურორმა ისარგებლა თავისი უფლებამოსილები და ეს უკანასკნელი საპროცესო შეთანხმების საფუძველზე გაათავისუფლა. კვილაშვილი პრემიერის განცხადებასაც გამოეხმაურა. სარგებელი, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ სამართალ დაცვითმა ორგანოებმა სასჯელ აღსრულების დაწესებულება მიიღო აი იმ ვიდეო მასალების გავრცელების შედეგად. ეს იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც ეს ვიდეო მასალები გამოქვეყნდა, საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში შეწყდა პრაქტიკულად პატიმართა ცემა, წამება, არაადამიანური მოპყრობა. Адвокат Ираклი შავაძე თვლის, რომ იმ მნიშვნელობის ინფორმაცია და თანამშრომლობა ძალოვანებთან, რაც ბედუკაძემ გააკეთა, მისი შემსუბუქებული სასჯელის მიზეზი გახდა, რასაც ადვოკატი ეთანხმება. გამოთქვამს ვარაუდს, რომ შესაძლოა მხარეთა შორის გაფორმებული საპროცესო შეთანხმების საფუძველზე ბედუკაძეს ფულადი ჯარიმაც დაეკისრა. რაც შეეხება კანონიერებას, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, კონკრეტულ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა ბრალდებულთან საპროცესო შეთანხმების გაფორმებას. Da, საპროცესო შეთანხმების გაფორმებაზე აბსოლუტურად პროკურორი უფლებამოსილია ზემგომი პროკურორის თანხმობით ბრალდებულთან გააფორმოს საპროცესო შეთანხმებას რაფი და ეფექტური მარცხაჯულების განხორციელების მიზნით. Მე ვფიქრობ, რომ ამ ადამიანმა იმდენად მნიშვნელოვანი ინფორმაციები მიაწოდა, საუბარია ვიდეო კასეტებზე და იმდენად ღირებული იყო ეს ალბათ გამოძიებისათვის, რომ აბსოლუტურად სამართლიანობის თვალსაზრისითაც ალბათ სამართლიანია, რომ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული მასთან საპროცესო შეთანხმების გაფორმების თაობაზე. საიას იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი პროცესუალურ ნორმებზე აკეთებს აქცენტს და ამბობს, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემაზე საპროცესო შეთანხმება, რასაც გამოძიება მიაღწია, საჯარო უნდა ყოფილიყო. თანამშრომლობა გამოძიებასთან არ ნიშნავს პასუხისმგებლობის გასრულად გათავისუფლებას, მაგრამ რა ტიპის პასუხისმგებლობა დაეკისრა, პირს უნდა იყოს ღია, ამბობს იურისტი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა შევაფასოთ, რამდენად იყოს ეს სამართლებრივი პროცესუალური მოქმედებები დაცული. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ საქმე ჰქონდა წამების, სისხლსამართლის დანაშაულ ზოგადად წამების მუხლებთან მიმართებით, სისხლსამართლის საპროცესო კოდექსი ცალსახად მიუთითებს, რომ საპროცესო შეთანხმების გაფორმება და კონკრეტულად ბრალდებული პირის სრული გათავისუფლება სასჯელისაგან არის ცალსახად დაუშვებელი. სასჯელის სახეები იწყება ჯარიმიდან და ავდივართ უფრო მაღალ, ესე თქვა, თავისუფლების აღკვეთის სასჯელის ზომამდე, მაგრამ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თავისუფლების აღკვეთა არ იქნებოდა მიზანშეწონილი, თუ ამას ჩავთვლიდა პროკურატურა, მაგრამ ყველაზე მინიმალური ფორმა სასჯელის ადეკვატური ზომა ზოგადად პროცესუალური ნორმების დაცვის აუცილებლობიდან გამომდინარე უნდა გამოეყენებინათ. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავარ პროკურორს გუშინ პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა გაფორმებული საპროცესო შეთანხმების სამართლებრივი საფუძვლის გადახედვის თხოვნით მიმართა. შეთანხმების შედეგად ბედუკაძე სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან სრულად გათავისუფლდა.